51 წამიანმა ვიდეომ ინტერნეტ სივრცე ააფეთქა. How long have you been here for? For 4 years. 4 years. You didn't think to learn better English. ამოვიდა ამერიკელი, რომელსაც არ მოეწონა მარიამის ინგლისური აქცენტი. ცოტა ვიუკადრე ესე ვერ რა ინგლისურს მიწუნებ. ამასა მართლა არ ველოდებოდი ვიდეოს რა აქვს და მილიონობით ნახვა. მილიონობით ნახვა. და whatever ეხლა ვის აინტერესებს ინგლისურ ეხლა ხო სიტყვას საერთოდ. ნუ იყენებ, თორე ეხლა ქართულს დაგიწუნებ. ქართული აქცენტი. აუ, აქ ამბები იყო, ალექსი. გაარტყი? გავარტყი. სულ პორშეები იყვნენ ჩალაგებული. არ გამომათ რომ ინტერვიუის დროს. სვანური ხასიათიც მაქვს, გურული ხასიათიც მაქვს, ქუთაისური გაგებაც მაქვს. ხარ გოგო, რომელმაც ქიციც იცის და ქიცმაც ურიც? ყველაფერი ვიცი, ისეთი გოგო ვარ. საუბარი რომ არ შეგეძლოს, რით დამიმტკიცებდი, რომ ქართველი ხარ? ვიდზე არ მეტყობა რომ ქართველი ვარ, მეხვეწები, ჩემ კეხიან ტყვიას შეხედე. ომში წამსვლელი ქალი ხარ? კი. იარაღი შეგიძლია რომ აიღო და იბრძოლო? კი. სიცოცხლეზე არ არის საუბარი, აქ ცხოვრებაზეა საუბარი. ცხოვრებაა მნიშვნელოვანი. ვაიმე მე ახლა ჩემი მშობლები ამას რო გაიგებენ ცოტა ძალიან არ მინდოდა, მაგრამ როგორ შეიძლება ადამიანმა გახსნას ბიზნესი ამერიკაში? თურმე აფეთქდა სოციალური ქსელები. ზეცარ თავის სახელი რო იყო, რა სიტყვა იქნებოდა? როგორი? გოგო კარი. ენერგოვამპირი ხარ? არა. ცხენების მომიპარავს. კითხავ და თუ გინდა გამოძვერი ტექნიკურად. წამოვიდა ძალიან ბევრი ბიჭი მწერს. ალკოჰოლთან როგორ ხარ? ვაიმე. თუ აპირებ ისეთ ცხოვრებას, რომ შენს ცხოვრებაზე დაიწეროს წიგნი? მე ვწერ წიგნს. გაქვს შეგრძნება, რომ რაღაც დიდისთვის დაიბადე? რა აქ ერთჯერადი გართობის თემა. ემიგრაცია სხვაგვარად განახებს შენს ქვეყანასაც, ადამიანებსაც და ყველაფერს. შენ მშობლებს უცხოელი სიძე შეუვა ოჯახში თუ ქართველი? სახლში რომ მივდივარ ხოლმე, ხო აი ესეთი ცარიელია. შენი ქარიზმა რა არის? ცხრამთა გადავიარე და მაინც ქართული დვიჟენია. ისევ მომაგნესო. მომაგნეს. ამ ეთერის საშუალებით პირველად გაიგებენ. და კარგია რომ ვერ მოძლებიან აქამდე. დაგხოცავენ. ხო, მგონი ქართული ცხვირის ამბავია. რავი, ამ ვაჭვალი ქართველი კეხიანი მარიამი. კეხიანი. არსებობს რაღაც თემები, რაზეც იქნება არ მინდა საუბარი, ხო ხვდები და შენ გონია რომ მე მინდა. ერთი წუთი, აი ესეთი ვარ. უნდა დავჯდე. შენი არ მკითხე უამბის კარგიც და დავაი რა. ვოჭოლი ქართველი მარიამ მუშკუდივენი.